გასულ წელს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ გამოაცხადა კონკურსი ქართული ლიტერატურის თეატრალური ფესტივალი. მასში მონაწილეობა საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა სკოლებმა მიიღეს. მათ შორის იყო ჭიათურის პირველი საჯარო სკოლა, რომელიც ფესტივალზე სპექტაკლით „ადგილი ცის ქვეშ“ წარსდგა. თითქმის ორკვირიანი აქტიური მუშაობის შედეგმა არ დააყოვნა და ჭიათურის პირველი სკოლა კონკურსის გამარჯვებული გახდა. ჩავწერეთ 10 ნოემბერს, დებულება ითხოვდა სპექტაკლის ჩანაწერის წარდგენას მხოლოდ. ჩვენ ჩავწერეთ ეს სპექტაკლი, რაც ბატონ ომარ მაჭავარიანს მინდა დიდი მადლობა გადავხადო, ის დაგვეხმარა სპექტაკლის ჩაწერაში და წარმოადგენთ ეს სპექტაკლი საგუნგურო მოხდა შესაბამისი ანხილვა და საქართველოს საჯარო სკოლებს შორის ჩვენ მას ყველამ დაიკავა პირველი ადგილი, ანუ გავხდით აი ამ ფესტივალის გამარჯვებულები. სასკოლო თეატრალური ფესტივალის კონკურსის თანახმად მოსწავლეებს სცენარი, რომელიმე ქართული ლიტერატურული ნაწარმოების მიხედვით ვიდეო ფორმატით უნდა წარედგინათ. თავდაპირველად ადგილობრივ საგანმანათლებლო რესურს ცენტრში, სადაც ქალაქის სხვადასხვა სკოლების ნამუშევრებიდან საუკეთესოები შეარჩიეს და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში გააგზავნეს. პირველი სკოლის მოსწავლეების მიერ წარმოდგენილი სპექტაკლი „ადგილი ცის ქვეშ“ ჭიათურის სახელმწიფო თეატრის დასის ხელმძღვანელმა რეჟისორმა მამუკა ცერცვაძემ ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებების „ხაზარულას“, „ბოშების“ და „ჰელადოსის“ მიხედვით დადგა. ჭიათურის სახელმწიფო თეატრში მიმდინარე სცენის რემონტის გამო წარმოდგენა კულტურის ცენტრში დაიდგა. ნოდარ დუმბაძე ეს არის ყველაზე დიდი ჰუმანისტი ალბათ კი არა ისეა, მითუმეტეს ქართულ წერლობაში და ამ ნაწარმოების სათქმელი მიყო ის, რომ დღეს ჩვენთან რატომღაც უცხოს ყველაფერს ადამიანსაც და უცხოფასეულობებსაც, ჩვენთვის უცხოფასეულობებს ღებულობთ როგორც მტერი, როგორც რაღაცა მუქარა რაღაცა, თითქოს რაღაცა გვემუქრებ. ამ ნაწარმოებით კარგად არის ხაზგასმული, რამდენად ქართველისთვის, რამდენად ორგანული იყო უცხო ადამიანი, უცხო ეროვნება და ეს ქსენოფობიური რაღაცა მომენტები ქართველისთვის უცხო იყო ყოველთვის. სკოლის მოსწავლეებთან მუშაობა საინტერესო აღმოჩნდა რეჟისორისთვისაც. საინტერესო აღმოჩნდა ბავშვებთან ურთიერთობა, რომ და გავერთეთ კიდეც რა, ეს 17-18 დღე და ძალიან კარგი ბავშვები აღმოჩნდნენ, ძალიან ნიჭიერები, გონიერები, ზომიერად ცელქებიც. მაგრამ საერთო ჯამში ყველაფერი იყო ძალიან ტკბილად მოსაგონარი. შეყოლა ძალიან კარგი ბავშვი. მაგრამ აი წინ პროფესიული თვალსაზრისით არიან იყვნენ ისეთებიც, რომლებიც გამაოცეს კიდეც. ბატონ გოჩას სკოლის დირექტორს მინდა მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ მომცა საშუალება რომ ამ ბავშვებთან მეთანამშრომლო. სპექტაკლში პირველი საჯარო სკოლის 35 მოსწავლე იყო ჩართული, მათ შორის იყვნენ ისეთებიც, ვინც სამსახიობო როლი პირველად მოირგო. აგრაფინა ერქვა სახელი ჩემს პერსონაჟს და ეს იყო ბოშებში, ბოშების ერთ-ერთი როლის შემსრულებელი ვიყავი. ძალიან კარგი იყო ეს ყველაფერი და მოხარული ვარ, რადგან ლოგიკური გაგრძელება იყო იმის, რომ ჩვენ გავიმარჯვეთ. სკოლაში დირექციამ განაცხადა, რომ იყო კასტინგი და მეც მომიდა, რომ მიმეღო მონაწილეობა ამ სპექტაკლში. მივედი, საკმაოდ დიდი კონკურენცია იყო და საბედნიეროდ მე მოვეწონე და ამარჩიეს ამ კასტინგში და მქონდა პეტიას როლი. ჩემთვის ეს როლი ძალიან საინტერესო იყო, რადგან დამახასიათებელი როლია, ქუჩის ბიჭის როლია ეგრეთ წოდებული და ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის და მე მგონი ცოტათაც არ შემისრულებია. მნიშვნელოვანი არის ბავშვების ამგვარ პროექტებში ჩართულობა, რადგანაც ეს იწვევს ცნობიერების დონის ამაღლებას, ასევე სამეგობრო არეალის გაფართოებას და უფრო მეტ პოზიტივის შეძენას ჩვენი ასაკის ბავშვებისათვის. ამიტომაც მოხარულია, რომ მივიღე ამგვარ აქტივობაში მონაწილეობა და ვიმედოვნებ, რომ მომავალშიც ჩავერთვები ამ სახის მოქმედებებში. წარმოდგენის მუსიკალური გაფორმება ირინა გრიგალაშვილს, ხოლო ქორეოგრაფია თამას ბრეგვაძეს ეკუთვნის. ახალგაზრდებისა და რეჟისორის თავდაუზოგავმა შრომამ პირველ საჯარო სკოლას ქვეყნის მასშტაბით წარმატება მოუტანა. პროექტში მონაწილე მოსწავლეებს აქტიურ მხარდაჭერას უწევდა სკოლის ადმინისტრაცია. რეჟისორის ჩანაფიქრის სწორად განხორციელებაში კი პირველი სკოლის მოსწავლეებს მსახიობი ამირან ნასყიდაშვილი ეხმარებოდა. სახალიცოც იყო, რთულიც იყო და საინტერესოც იყო. ზოგი კი არა ძალიან ბევრი იყო პირველად სცენაზე. მაგრამ ჩემ და გასაოცრად ძალიან ნიჭიერი ბავშვები არიან. ძალიან კარგი ბავშვები არიან. ცელქებიც, ჭკვიანებიც, ძალიან კარგი სახე შექმნა რამდენიმე. ნუ მე ვფიქრობდი, რომ რაღაცა უნდა ეთქვა ამ სპექტაკლს და ვიღაცა უნდა დაჯილდოებულიყო. რამდენად ჩემპიონები გახდებოდნენ, მაგრამ არ ვიცოდი, მაგრამ ის რომ ღირსეული სპექტაკლია, ფაქტია. ბატონო მამუკა მუშავა ძალიან ბევრი
დიდი მადლობა სკოლას და მის ხელმძღვანელობას, რომ არაფერი არ დაიშურეს. ხანდახან გაგვეთლებს ასისტენტებში. Ну, ასისტენტი საქმესთვის. გამოვიდა, ღირ დაგაცდენათ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან სერიოზულ სპექტაკლში ვთამაშობდით, ძალიან ბევრი კურიოზული მომენტიც იყო. ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ სცენაზე დავცემულ ვართ, ძალიან ბევრი ჩვენგანი ჩაგძინებია კულისებში და როლზე გამოსვლა დაგვიწყებია ტექსტი, რაც ძალიან აბრაზებდა ხოლმე ჩვენს რეჟისორს, მაგრამ ვკპატიობდა ხოლმე იმის გამო, რომ ჩვენ მაინც ბავშვები ვიყავით და გამოუცდელები ვიყავით. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მას. ქართული ლიტერატურის თეატრალურ ფესტივალში გამარჯვებულ ჭიათურის პირველ საჯარო სკოლას, როგორც ფესტივალის გამარჯვებულს 3000 ლარიანი პრიზი, კომპიუტერული ტექნიკა და აქსესუარების სასაჩუქრე ბარათი გადაეცემა. დაჯილდოების ცერემონიალის გამართვის თარიღი და სცენა, სადაც მოსწავლეებმა სპექტაკლი ცოცხალი შესრულებით ფართო აუდიტორიის წინაშე უნდა წარადგინონ, ჯერჯერობით უცნობია. მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინც გვეხმარებოდა ამ პროექტის განხორციელებაში. ეს წარმატება მეთქვი რო არის არამხოლოდ ჩვენი სკოლის, არამედ კლიენტ ჩვენი რაიონის საგანმარჯვებლო სისტემის და მინდა ყველას მიულოცვა ეს წარმატება. რეჟისორ მამუკა ცერცვაძის თქმით, ვიდრე სპექტაკლი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ შერჩეულ სცენაზე წარდგება, მას ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის ახალი სცენა უმასპინძლებს.